შევხედეთ რამდენი გზავნილი, რამდენი თანხა საი რომელი ქვეყნებიდან მოდის. რუსეთი უსწრებს ყველა ქვეყანას იმ გზავნილების გამოგზავნ. Და მე შეხედეთ რუსეთში მცხოვრები ქართველები როგორ წელში გამართული არიან. როგორ სამუშაოებზე მუშაობენ, ყველას ბიზნესები აქვს, ყველა ღირსეულად დასაქმებულია. რუსეთში თავს ქართველი გზნობს ადამიანად და ევროპაში გზნობს თავს მონად, არა ადამიანად. ერთ-ერთი, ესე იგი, სიუჟეტი მიუძღვნეს, ერთ-ერთი ქალბატონი იყო ტრაილერის ძღოლად დაინიშნა და დაიწყო მუშაობა. ესე იგი, გეგონება პრემიერ-მინისტრად დაიწყო მუშაობა. სიუჟეტები გაკეთდა, ანგელოზივით გოგო იყო ტოპ მოდელი გეგონებოდა და ესე იგი, ეს რამ ხელ აღიარება არის? Tweet ახლა თავრობის წევრები სააკაშვილის ეს სუბელიანი რო არის იმაზე ის რა ქვია ღმერთმა გაუვარჯოს კაცო კი არ კი არ ვაკნინებ მე ამ პროფესიებს მაგრამ დღეს აი უდიდეს წარმატებად ითვლება ამერიკაში თუ ხარ ტრაილერის მძღოლი ტაქსის მძღოლი და რაღაცა ისა და მე შეხედეთ იქა მეცნიერები პროფესორები მაგრამ ამ ვინ უფრო მეტად არის ჩვენი აი რო ლაპარაკობენ ვინ არის ჩვენი მეგობარი შეხედეთ რამდენი ქუჩა არის რუსეთში ბალშაე გრუზინსკაია მალია გრუზინსკაია ბაგრატიონი რუსთაველის ქუჩა იმდენი ძეგლები არის და მაინტერესებს ერთი რესტორანი აულაბარი უნდა არა რესტორანი მაინტერესებს ერთი აი ამერიკაში რომელიმე ქართული ქუჩა თუ არის რომელიმე ქართული ძეგლი თუ არის ამერიკაში რა 30 წელია ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკა რანერ და თუ ჩვენი მე აღიზიანებთ გამოდის ეს ელჩი და ლაპარაკობს რომ ფრენები არიყოს უვიზო მიმოსვლა თქვენ გააკეთეთ ფრენები ხო გვეულებით რომ აი ფრენები არიყოს კარგი აი თქვათ ადამიანს არ უნდა აწავა რუსეთში თქვენ რატო არ აძლევთ საშუალებას რომ ამერიკაში წავიდნენ მექსიკის გავლით ხალხი იხოცებს